შეგვიძლია დავიწყოთ მობილურების განხილვა, რადგან მობილურები ერთ-ერთი ჩვენი თანამგზავრია ცხოვრების. Samsung Galaxy A23, რომლის ეკრანი ზომა 6.6 ინჩია. Რა თქმა უნდა, Android-ია, იგი 2022 წლის მოდელია, მისი მობილური ინტერნეტი 2-დან 5G-მდე იჭერს. Машина ანუ სიმბარათი თავსდება და იგი 2 სიმბარათიანია. Რა შეეხება ეკრანს, PLC LCD ეკრანი აქვს, ეკრანის დაცვები Corning Gorilla Glass 5-ია. ის მოპირთვიანია, შიდა მეხსიერება 64GB-იანია, ხოლო ოპერატიული კი 4GB. დამატებით microSD-ს თავსდება, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გაზარდოთ. მოდი გადავიდეთ კამერაზე. მისი კამერა 50 მეგაპიქსელია, ხოლო selfie-ის კამერა 8 მეგაპიქსელი. ვიდეო გადაღება 4K შეგიძლიათ, რაც შეეხება წინა უკან selfie-ის კამერას, Full HD გადაღება შესაძლებელია. ბონუს მოდი შევხედოთ ელემენტსაც, მისი ელემენტი 5000 მილიამპერია. Да, это как бы, это как бы, это YouTube архи электроника. Трое пить.